მაგე მოტიხი ის ვაფშე გაჩერდა მე მგონი წითელი ვაფშე Ისიტელი იმის გაჩერდებოდა სადღაც უეჭველი, მეტყვი იმას ვაფშე თა აღარ ექნება, აი წინა, გე ვაფშე აღარ ექნება წინა. ეს მასადა ჰემილტონის ფონტი. ისიტელი ამის ბრალი ამანდა უფრო დაახლოებით. აო გითხარი არ ექნება წინა აფრიკით. იმენა ტრაქში გიყვითელს გიჯა ტრაქში. Au nașit cu scrii răsă. Agară, ești agară, are cneva imenea trag și și așa ta zi. Am acut hidan ce auci, mă, ești uite-l-i lucru gata. Ara uși, ara uși. Mă, s-ara peria, ce s-o amice de ei.